საქართველოში არ ყოფილა კუთხე, სადაც გალაქტიონის სასურველი სტუმარი არ ყოფილიყოს. დიდებულია საუკუნის 1.5. საძირკვლის ჩააყრა ფუძემდებელ დღეთა მრხევარი და რომ მეორე ნახევრისა გევათ კიდეზე, აი მიზეზი აქვს აი მიზეზი. ასე ბრწყინვალე, ასე ლაღი, ასე სახალხო, რომ ფენდება გულო როგორ არის ამაყო. შვედია იგი მომავალი უდიდესი, აი მიზეზ და მიზეზი და კიდევ მიზეზი. გალაქტიონი ესტუმრა თავის მშობლიურ კერას, ჭყვიშს. ხშირად აშრიალდება ტირიფების მწვერვალი და მეძახის და არ არის საშველი. შენ არ იგონებ ეზოებს, ფაცხებს, არ გახსენდება დიდი შარა გზა. შენ არ დაუწყებ საუბარს ცაცხვებს, აღარ გაუბამ მთებს ლაპარაკსა. არ გაგონდება ჩვენი თუთები, არ გაგონდება ჩვენი ფშანები, არც შორის სახლი ნასათუთები, არც ღრუბლიან დღის კაეშანები. დავბრუნდეთ ხანდახან ალვებთან, ჩვენ თვალწინ იგივე ველია, სადაც ჩვენ ოდესმე ვმღეროდით, ოდელა დელა დელია.